ენერგორესურსით სარგებლობის წესების დარღვევა პოლიციამ მესტიის მუნიციპალიტეტში ჩატარებული ჩხრეკის შედეგად დამატებით 76 ეგრეთ წოდებული მაინერი ამოიღო. საუბარია დიდი რაოდენობით ელექტროენერგიის უკანონო გამოყენებით, ციფრული ვალუტის გენერირებასა და არალეგალური შემოსავლის მიღებაზე. საგამოძიებო მოქმედებები რეგიონში ამ დრომდე გრძელდება. ჯამში 320 ეგრეთ წოდებული მაინერია ამოღებული. ლევან ფოჩხუას რეპორტაჟი. ეს კადრები იატაკ ქვეშეთში, სვანეთში იმ ადგილას არის გადაღებული, სადაც ეგრეთ წოდებული მაინერების დახმარებით კრიპტოვალუტას უკანონოდ გამოიმუშავებდნენ. ელექტრომოწყობილობების კუსტარულ მხარეზე თავად ეს კადრებიც მეტყველებს. სიბნელეში განთავსებული ტექნიკა, გაბმული სადენები, ეს ყველაფერი კი კანონის გვერდისავლით, ადგილობრივი ელექტროქსელიდან მიტაცებული დენის ხარჯზე. ყველაფერი მას შემდეგ შეიცვალა, რაც სამართალდამცველები გამოჩნდნენ. უკანონობის ფაქტი გამოავლინეს და 76 წალი ეგრეთ წოდებული მაინერი ამოიღეს. მიტაცებული ელექტროენერგიის ხარჯზე გამომუშავებული კრიპტოვალუტა ამ მოწყობილობების დახმარებით ადგილობრივთა ჯიბეზე აისახებოდა, როცა ისინი შემოსავალს უკანონოდ იღებდნენ. გამოძიებით დადგენილია, რომ აღნიშნული მოწყობილობების გამოყენებით ადგილობრივები ელექტროენერგიის უკანონო და მართსაწინააღმდეგო მოხმარებით სისტემატურად ახდენდნენ ციფრული ვალუტის გენერირებას და არალეგალური შემოსავლების მიღებას. გამოძიება ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობს დანაშაულში ჩართული სხვა პირების გამოვლენისა და მათ მიმართ სამართლებრივი ღონისძიებების გატარების მიზნით. ბრძოლა უკანონო მაინინგის წინააღმდეგ სახელმწიფომ რამდენიმე კვირის წინ აქტიურად დაიწყო. სვანეთში არამხოლოდ უკანონო ეგრეთ წოდებულ მაინერებს მიაგნეს, არამედ მიზეზსაც, რის გამოც მაღალმთიან რეგიონში ელექტროენერგიის მომარაგება ხშირად ფერხდებოდა. ელექტროქსელში იმდენად დიდი რაოდენობით მაინერი იყო ჩართული, რომ გადამცემი ხაზები დატვირთვას ვერ უძლდებდა და ზიანდებოდა. მოსახლეობას დენის გარეშე ყოფნა ელექტროკომპანიას კი ყოველ ჯერზე ქსელის აღდგენა უძებდა. ჩვენი მიზანი არის მაქსიმალურად ამოღებული იქნეს ყველა მაინერი, შესაბამისად შემცირებული იქნეს ელექტროენერგიის მოხმარება, რომელიც 133 მილიონ კილოვატ-საათს აჭარბებდა, რაც ასეთი ზომის მუნიციპალიტეტისთვის არარეალურია, ეს უნდა იყოს მაქსიმუმ 7-10 მილიონი კილოვატ-საათი. ჩვენ მაქსიმალურად მოუწოდებთ მოსახლეობას ეთანამშრომლონ შინაგან საქმეთა სამინისტროს, რათა გამოვლენილი იქნეს ელექტროენერგიის სარგებლობის უკანონო ფაქტები. ამოღებული 320 ეგრეთ წოდებული მაინერი. ეს მხოლოდ ამ ეტაპზე და ისიც იმ პირობებში, როცა გამოძიება ისევ გრძელდება. სახელმწიფოს მიდგომა მკაცრი და პრინციპულია.